გამარჯობა თასასინებო, მოგესალმებით სულ ყველას. დღეს მინდა გაგახაროთ ასასინის მოყვარულები და შემოგთავაზოთ Assassin's Creed Odyssey's Let's Play. ანუ გავალ თავიდან ბოლომდე, იმედი არ მივაგდებ ისე როგორც სხვა ასასინის ნაწილებს. Აქვე მინდა გითხრათ ყველას, რომ ასასინის გადაღება რთულია, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი დიდი თამაშია. საჭიროებს ძალიან ბევრ მონტაჟს, გახმოვანებას, წვალებას, რენდერს და ასე შემდეგ. Და სწორედ ეს არის მიზეზი, რომ მივაგდებ ხოლმე დაწყებულ Let's Play-ებს. Მაგრამ რა ვიცი, ნახოთ, ამ ყველაფერზე სხვათა შორის მოტივაცია მომცა, რომ გადამეღო ასასინი ჩემი ძველი ასასინის ვიდეოების ქვეშ. კომენტარებმა კითხულობდი, რა თქმა უნდა, ვიდეოებს არ ქონდა ძალიან ბევრი ნახვა, მაგრამ კითხულობდი თუ როგორ მოსწონდათ ბიჭებს და გოგოებს, არ ვიცი, ყვნენ თუ არა გოგოები. მოკლედ, როგორ მოგწონდათ თქვენ ასასინი, როგორ მიწერდით, როდის გადაიღებ და ასე შემდეგ. Მოდი დღეს გადავიღოთ უკვე და დავიწყოთ Assassin's Creed Odyssey-ის თამაში და ვნახოთ რა გამოგვივა, ვნახოთ, რა ვიცი, იმედია მართლა არ მომბეზდება და არ მივაგდებ. Ну, Assassin-ი მაგარი თამაშია და თუ მივაგდებ არა იმიტომ, რომ მომბეზდა უბრალოდ, დავიღლები ალბათ ვიდეოების კეთებით, მაგრამ რა ვიცი, ნახოთ, არა მგონია. გადავხედოთ ახლა მონაცემებს, თამაშობ მაღალზე, ну, მოკლედ, ультраზე ხა რა თქმა უნდა გამიჭირდება მაღალზე, სადაც 30-დან 40-45 FPS-ამდე მაქ. Ну, მოკლედ, დავიწყოთ ახლა და მივყვეთ თამაშს. თამაში გახმოვანებულია Geo Hannibal საიტები უცოს ცომის მიერ. Სპარტის მეფე ლეონიდი, ჩვენს წელთაღრიცხვამდე 480 წელი. Гирмипалებთან ბრძოლა. ყველაფერი მზადაა, ჩემო მეფე. Скажите, დეონეკ, შენ ყოფილი ხარ შვილთან ერთად სათევზაოდ? Нет, мой. Ара, ჩემო მეფეო, მე წილად მერგო მხოლოდ, ნეომრის ცხოვრებით მეცხოვრა. Я бы хотел порыбачить. Эки ძალიან მინდა რომ შვილთან ერთად ვითევზაო. Да-да. Როა ჩვენს ბედის ტერას შევხვდეთ. Спартанцы. Спартанელებო. Каждевдо. Титоул ამოს უკვას მოყავდით ამ მომენტამდე. Каждая капля крови. Титоული სისხლის წვეთი. ოფლის თუ ცრემლის გვახოვებდა ამ მომენტამდე. ეს საათის დადგა. Ерсы пришли. Ерсები მოვიდნენ იმისთვის რომ დაგვამონონ. Да и раз ფიქრობ მე. Давайте на бой. Вот их мертвецы гавацгот мати сисхлит. Ну что ж. Абарао спартанелебо. Чვენი შვილების გამო. Чვენი გოგოების გამო. Спартის გამო. ესე იგი წინ დიდი ბრძოლა გველის ბიჭებო. მოდი ნახოთ რა გამოგვივა. Spartanelebi magrebi iqnen, ratkma unda. Da zalyan kargia, ro Assassin's Creed Odyssey-shi Spartanelebit tamashis sashvaleba mogvetsena. Moklet upro kargat ro chaotsudet mat istorias, nakhot ra aris, rogor aris da rane etikmas qoloperi tamashi gadmotsenuli, magram dasatsqesi zalyan kargia. ჯობია იმ გვირგვინიან ხალხს დავერიოთ აი ამათ. მოდია. რა მხელა კრიტებს რა. აი იმას დაარტყი, აი მაგას რო გარბის მოდ. აუ შენი. აი ესენ უნდა დავხოცოთ მოკლედ ჩემი აზრით. Ну, ჩემი აზრით და ნათამაშები მე მოკლედ თამაშობდი ასასინის მეგობრებს. აი ცუტი გულაღობა. Тамашობი ამ ასასინს, მაგრამ მალევე მივატოვე, იმიტომ არა რომ თამაში არ მომეწონა, უბრალოდ დრო აღარ მქონდა და ეხლა იმედია შეძლებ და ყოდი. აი ჯანზე არის ესეც. ჩაძახი ხა,
ეს კარგი, ესე ჩავაძალეთ, ეხა შემდეგი უნდა ვიპოვოთ, ალბათ აი ბოლოშია სადღაც. ატო გადაერთვება ხოლმე სხვაზე, ეს მომუხო. მიდი, ბოლომდე მიყავი მას, მოდი რა. აი ძიმას ისე. არა უშავს იმედი. ადრესო გვიანი, როცა წავიდა. ჩაძავალ ბიჭო, დამპალ პერსო. რომ ვინ დაგჭა იქ ვიღაცა, აი მეგონი ეს ხომ თავი ეს ალბათ. რა მოხდა გაშავდა ეკრანი? აჰა, კაცენა არის. მეგონი თავი ბოსია, ეს თუ ინჯანდაბა არის. ეს რა ამხელა მაშინ. მოდია. ამას უნდა შევებრძოლოთ ახლა მეგობრებო. Это амгония рвули посмотрим. Сербс отправил овец на бойню. Ну же, перс. Так, сесе, а я мас фариани არის და ეხლა ამას. Опа, ესე გაიფიცე. Аргат киултყავს, аргат ултყავს. Мефе мака. О, იმანას კარგად გულიჯა, მაგრამ მოკლედ აქ სხვადასხვა ისენი მაქვს, ჯერ არ ვარ კარგად გარკვეული, ანუ სხვადასხვა სკილები, რომლის გამოყენებაც ჭკუი თუნდა ამ თამაში, ეხა ეს თავიდან მომცა სკილები და არ ვიცი მოკლედ რა როგორ არის ჯერ. შემდეგ ჩემი თოს ავაწყოთ უკვე ჩერაფოს ის კარგად დავამოყოთ, რა თქმა უნდა და ამას ოპაში ესეც წაწავიდა. აუ, საერთოდ ქვევიჩავარ. მოვიგეთ ეს ბრძოლა მე მგონი მეგობრებო. მაგრამ ბრძოლა მხოლოდ და მხოლოდ და არა ომი. ბრძოლისველი სავსე არის მკვდრებით. ეს ვინ მოყავთ? Нас предали мой царь. ჩვენ გვიღალატეს ჩემო მეფეო. Ксеркс. Ксерксმა გაიგო მთაში მიმავალი ბილიკის შესახებ. ისინი მოდიან. კრასვია. გამთენიას თქვენს უყელ ალყაში აღმოჩდებით. მე სპარტანზე. ჩვენ სპარტანელები ვართ და მაგარი კიდია. სპარტანცი. სპარტანელები? Это слово забудут. ამ სიტყვას დაივიწყებენ, როდესაც ქსერქსი თქვენ აკაო. Это ეს იყო დღე, რომლებსაც პერსები ვერ დაივიწყებდნენ. А завтра будет день. ხვალეკი მოდის დღე, რომელსაც დაიმახსოვრეს მთელი მსოფლიო. ნა, მოკლედ. აუ, ისევ ეს ქალი გაიჩითა, ეს ანუ ანიმუსის ქალი უეჭველი. რაც ხმალი პოვა, აი ამათი გადამთარგმნელი მე არ ვარ ბიჭებო, ნუ ცოტას გადაგეთანდით. Ух ты. О, Лейла. Чем пикропром есть из ханджелия? Ну, конечно. Книга лежала буквально на ней. Ара, არ მაქვს ხმის დაწვრილების თავი, მოკლედ გეტყვით რა ხდება. ესე იგი, რაღაც ханджали იპოვნეს. Ладно. Карги, гаушви. А этой штуки. Шелеба вендо там ханджалс. Запускай Виктория. Гаушви ту Виктория. Так, скажи. Როგორ შეგვიგოს? ეხლა მე გავშვი. აუ, არ მინდა რა თქვენი თარგმნი მეზარება თქვენი გადათარგმნა, მაგრამ სხვა რა გზა. Трип-трип-трип-трип, რაც გავუშვა. Обрати внимание, с прошлого раза кое-что. Ყურადღება მიაქცია, რაღაც შეიცვალაო. Ну, მოკლედ ანიმუს უშვებენ და ეხა აღმოჩნდებით უკვე. Если не боишься, я включу максимальную максимальную сенсорულ синхронიზაცია. А, ეს რა არის? Аурჩიოთ სირთულე. მოდი აურჩიოთ აი ეს სირთულე, ანუ ბოლოს წინა. ძალიან ბოლო საშინელება არის, ანუ მოკლედ და იმის თავი არ მაქვს. Ну, гачумди ра Лейла ხარ. ეს რა არის? А, ინფორმაციის მიღება, არ მინდა, ანუ ეს პირველი სადაც ყველაფერს გვაჩვენებს, ანუ ნუმბებისთვის აურჩიოთ. Мне нужна вся информация, что есть. Я не собираюсь блуждать там вслепую. Как скажешь.
Если передумаешь, дай знать. Послушай, Лэн. Мне говорят, что я гудзлия кидела, что я цвала, там аж из дрос сиртуле. Мне говорят, что я гудзлия, то коля ассасин шедзли буду, да, а нам гуне с другом, гаму на кисиус. Хоть Геродот и историк, в его трудах говорится и о магии, и о воле богов. А гауши ты хай сани муси, а винарин. Его тексты гораздо более достоверны, чем кажется. Если мы хотим найти артефакты Ису, почему бы не довериться человеку, который был знаком с их потомком? Знаю, но доверься мне. Возможно, ты права. И копье, и книга ничего не стоят. Но если вдруг нет, нельзя позволить Абстерго выяснить это... А ну, Абстерго, сарономицы, Сашуа Лебауру, Чензе Малега, Игус Рахтеба, Осеге, Срац, Аханджали, Дарац, Игни, Полнеста. А мы с Михабит, Аруци, ха, Асапири. Образцы ДНК на копье принадлежат двум разным людям. А Ханджал за Сеги, ДНМ и Орадамиан, Секутни, Судром из Гауэтова. А Сеги, Кассандра. Моди Кассандра, Авирчиот. Эсеги, чунец эл тахбит схуамдэ, отхасуз да метертмэдэ цаид цачи в брунде вид, Пелопонеси, сомбис тасацкэс из дрос, нахот, нахот. В этот раз мы одолеем Абстерго. Если Геродот не ошибся, и мы действительно найдем артефакт... Агарга чум дэби, ане сори хали, кацо гама не бет тави, ане цади таки, цади тхухнаши борши, ане. Միտե վիկտորի է ձայգի թխեցիգնի, իկս է ինտերես ուրագացի է բի էրս մասալ է բիս խոլա պերջույն գամ գոտ գիվա։ Միտե թարգմն է խայս ենց ուրի լիխմի թարմինդա։ Մոգլ է թխադավովոգ իարիս մագրամ ամատի թարգմնա մե զալիպ Ալիան լամազի ասասինի, ամազի որի ազրից առարսելովս մեգոբրելու, իմի տոմ մի խարսես տամաշիրով արիս ուլամազեսի, ուլամազեսատ ախերխեբ են, ռոմ աղատգինոն չվենցին աշե ես ծույելի էպոքա, դա չեմի ազրիտ առամար� ամ տոմ մի խարս մի աստամաշին, ոգլետ չվեն, ես նաց էլի գադագույթ աստուել սաբերծնեչի, սատաց իմ է դիմակցուրու ձալի են բերուր սա ինտերեսուր ամես շեղիտ ուրտտա գավի գիվտա։ Սանդրագեց, դիդեպուլի ամ, այնսը չվեն կասանդրու� Միսի սիմպատիկ ուրի գոգում ծոտամ սուկանի է սախեզ է մագրամ։ Հբար այս լող էբի եք, դիդի ամին բյբյբյբյբ։ Ե՜յ, Սկիլա։ Սկիլա։ Չամոտվերի։ Սիկլոպմա մոգի թվաշ է մոգի գզանա։ Կա մոգի գզ Սեք ուղա ցիկլոպիս խալխի արի, մոտ իթա կոպալաս ռապտորեսում կլելում։ Ես ենունաց ահոյ պինո տեխա մեկովրելով, սեք ես ցիկլոպի մինա ջերարույցի, մագրան մոգույ գզավունա ես կիլերևի, թու անում, խող կիլերևի արի են թուրավուց Հանտինարով գիրեք ամեն է, ես ու կագիրթուլ է բեն խորմես ակմես, դարով գերխեղով մոգլետ, հայիք ռոժևի էլի են։ Ովեք իրաս էսետի խտեղա։ Եսի աղարշի եմ իձլի է։ Մատ լովա։ Արձկուստա եխ, անում արձկուստա։ Հատով խոտետ մար ուբա, ծկրշի մոգուդես էտ ուբա։ Հա մոգի իվի, դա։ Առապերի ու, առապերի ու կարի գզեյա։ Իսև ծիկլոպ, իխալ։ Հա ունդ ամ ծիկլոպս նետ։ Կանեշնը, նի ստիսնյայս։ Չենց կշի այի կար։ Հոգոր պիկրով զեպսի մեծ մաչուք էպ սարձևս ռոգոր չեն։
იქნებ თხოვო ჩემს მაგივრად. მოდი ვთხოვოთ. ვეტყვი რამეს. Რა კარგია, როგორც იქნა. რატო ხარ აბა აქ მოყევი? წინა ხამ დამავიწყდა. შენ გეძებს მარკუსი. რაღა უნდა ამ დებილს? მარკუსმა შემოგითვალა, რომ ახალ სახლში მიახლოსო. თავის ვენახთან. რა? ვენახი? სამის გზაზე არის, ეხა მარკუს უკვე ვენახი აქვს. და გამდიდდება. და დიდი ხანია რაც ვენახი აქვს მარკუს. გუშინდელი დღიდან მე მგონი. ესე იგი მარკუს შემიუვალი აქვს და ყიდულობს ვენახებს? ვისი ფულით ნეტა? არ ვიცი. და სანამ დავეძებო მე მისი ახალი ვენახი? აი იქ ენოსის მთაზე, ზევსის ქანდაკებასთან. ფიქრობ რომ უნდა შეუვარო. დიდი მადლობა. აჰა, ხუთი კაპიკეც მივეცით. მე მეტყვი რომ შენ მოხვალ. აო, კარგი იყო თავპირში რომ მოგდეთ, თქვენ დაამბლებო თქვენ. ანუ რა შეგვიძლიაო? აა, მოუკლათან გაუშვათან რაღაც ეგეთი? მოდი გაუშვათ. დავაი დახვით აქედან. Довольно. Скажите своему уродцу, что если он пришлёт вас снова. Гадаецит თქვენ ცალთვალა ციკლობს, რომ თუ კიდევ ერთხელ მოვა, ჩემს არწევს შევაჭმევ მის უკანასკნელ თვალს. ეხლა დავაი ახვით. Вот только один ის. წავალ მარკუსთან. აგ მოკლეთ ეს რაღაცები გვაჩუქა, რა არის ეს ალბათ DLC-ს მოყვა. DLC-ს რა ეს ხო გამოწერილი და დაკრაკული ვერსია მაქვს და Deluxe Edition-ია თუ რაღაც და მოყვება მოკლეთ ეს რაღაცები. დავზვიროთ აბა რა ხდება, ვნახოთ ამ სახლში. ზევით უნდა ვძვროთ მე მგონი. Феба опять спала здесь. ფებას ისე ვაკეძინავ საცოდავს, ეთქობა სხვა სახლი არ აქვს იმ ბავშვს და. აჰა, რაღაც ტანსაცმელები ავიღეთ, მოდი ჩავიცვათ, ნახოთ აბა რა გვაქვს. აი, შვილდისრები გვაქვს აქ, მაგრამ მეხუთე ლეველამდე ვერ დავიჭერთ ვერც ერთ. აი, აქ გვაქვს რაღაც გატეხილი შვილდისარი იყო, ეს ხმლებში რა ხდება? აუ, რამდენი ხმალი გვაქვს, მაგრამ აი ამ ბანძი ხმლის გარდა ვერც ერთს ვერ იმაშვებით, ვერ ვიყენებთ. ხუთი ლეველი უნდა. მოკლედ ხუთი ლეველზე რო ავალთ, კი ვიგულავებთ კარგად. აქაც ხუთი ლეველი უნდა ყველაფერს, აქაც ხუთი ლეველი უნდა. აი აქ ერთი ცალი რაღაც კი გვაქვს. კაბა თუ რაღაცაც გვაქვს, კაბა თუ რავი რა იყო ეს და ფეხსაცმელიც არ გვაქვს მოკლედ. მოკლედ მეტი არაფერი არ გვაქვს. უნიშნოთ ახლა ჩვენი დავალება. ჩვენ უნდა ვიპოვნოთ მარკოსი, რომელსაც აქვს ჩვენი ვალი და როგორც ფებასგან გავიგეთ, ვენახი უყიდია, რაღაც ფული უშოვნია და ნუ მოკლედ წავიდეთ რომ მოვთხოვოთ ჩვენი ვალის დაბრუნება. ამისგან მე მგონი ტყავებს ვიღებთ აქაც. დაგჭირდება ეს რაღაცა, ხო, ნადირობას დაგჭირდება აუცილებლად. თანდათან ყველაფერში გავერკვევით მეგობრებო. მე თვითონაც ძალიან ცოტა მაქვს მართლა თამაშები. მოდი გადავხედოთ ჩვენი არწივით. ანუ არწივი გამოიყენეთ ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან კარგი რაღაცა არის, აი ესე გაჩვენებთ ირგული თუ რამე არის. მოკლედ აი როგორც ახლა ხედავთ. აჰა, ესე იგი სადღაც ქვეშ არის აქ რაღაცა სკივრი. ესეც სკივრები აიღეთ ხოლმე, ლუტი მოკლედ ამ თამაში ლუტი საჭიროა, იმიტომ რომ ფული გჭირდება, გჭირდება მატერიალები, რესურსები. ისგანაც უნდა, ანუ რაც გამოგვადგება, რომ გავაძლიეროთ მე ჩვენი ტანსაცმელი და ასე შემდეგ, მოკლედ რესურსებზე საჩალიჩო იქნება რა. აჰა, ესე იგი აქვევით არის კივი. ჩაყვინთვა C არის, მე მგონი, ხო, C არის. ჩაყვინთვა, გოგო. გამოუჩთა ტროსიკი, დედა. ტროსიკი გამოუჩთა, მაგრამ ეგ არაფერი.
Ах, არ დავიხчо, მაგრამ არა, ჯერ მაქვს ანუ საკმაოდ, ესე იგი რა არის ერთი ცალის კივრი არის. Არა მგონია რამე მაგარი იდოს. Ა, არა, კიდე ქვეყნის რაღაცები არის. Აი, ეს რა ვიცი, ერთი ლეველის რაღაც ხელები თო. Და ცოტა ფული, მოკლედ. Ах, სიღრმეშიც გავიდეთ, ნახოთ რა ხდება. Წყალქვეშა ძალიან ლამაზია, ანუ კარგად არის ყველაფერი ამ თამაში გაკეთებული. Ანუ ეს სკივრი ქონდა ახასარელი, ავიღეთ, გავაგზავნოთ ხა ჩვენი მოგზაურობა. მარკოსი უნდა ვიპოვნოთ, ჩვენი მივალე ბიჭი. არწივითაც, ну, მოკლედ აქ რა ხდება, აქ არაფერი ისეთი. მაგრამ არწივი ძალიან კარგი მზვერავია, მოკლედ ამ თამაში ძალიან გამოსადეგარი რამე არის და იხმარეთ ხოლმე. ესე იგი, დაახლოებით სად უნდა მივიდეთ ჩვენ, აჰა. მოუნიშნეთ და დავაი წავიდეთ ხა ჩვენი მარკოსისკენ. მარკოსია თუ მარკუსია? აქ რა ხდება? ამ გლები არიან. И батон, ესე ნუ დავხოცოთ, მე მგონი არ იქნება ცოდი, იმიტომ რომ ტყავებს იძლევიან, თან ერთი ლეველები არიან და არც თუ ისე რთული მოსაკლავები იქნებიან. მოკლედ დავაება, დავერიოთ. ეხა ამათ მიპარვასთან ამის აზრი არ აქვს, მგელს და ცხოველს ამ თამაში ვერ მიეპარები. ამიტომ უნდა დავცხოთ ეგრევე, დავაი მე. ო, ის თავარია, თავარია. დია. ეს არის ამათი უფროსი, თუ მოკლედ ალფა მგელი რა. აჰა, ტყავები ავიღეთ, როგორც ხედავთ. მოკლედ საჭიროა რა ეს რესურსები, ესეთი, ამიტომ ესეთი პატარა მისიები, ანუ ასასინში. ასასინი არის ისეთი თამაში, მეგობრებო, როგორ მაგიხსნათ, რომელსაც უნდა ჩაუჯდე მართლა გულით, სულით. არ არის ისეთი ხალხისთვის, ვისაც არ უყვარს მოსმენა დეტალებ ჩაძიება დეტალებზე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ თუ გინდათ რომ სიამოვნება მიიღოთ ამ თამაშისგან, მართლა უნდა ჩაუჯდეთ. აი ესენც უნდა ხოცო, მოდი. როგორც მახსოვს, ეს ჩვენი არწივის გვეხმარება ხოლმე და გვიხოცავს ამ ხანდახან. მე არწივის გაძლიერებებიც არის, მოკლედ ამ თამაში ბევრი რამე არის. ეს რაღაც რა ვიღეთ ხე. ამებზე ნადირობა მოგვიწევს. მე ბევრი, ანუ უფრო დიდი ცხოველებიც არიან, ანუ კატისებრთა ოჯახის ცხოველებიც ყანაერ ტყავებს ყრიან. Ну, ეს ორიჯინალ უფრო მახსოვს რა და ახაც დაახლოებით იგივე სისტემა არის. ოხოხო, რამდენისა, ანუ ამებს მე გამოვიკვლევ, ახლა წავიდეთ მისიას. მისისკენ წავიდეთ, თორე ეს ნადირობა მაგას შემიყოლიებს. ახლა მაგრამ ნუ ცოტა სკრაში რაც შეხდება, აუკრიფ, ხო? ახეც მოუჭრათ. აჰა, აქ უნდა იყოს ჩვენი მარკოსი სადღაც, ესე იგი. ზევსის ხანდაკებაც ზევით არის, როგორც ხედავთ, ხო, ანუ აქ არის რა, აღმოვაჩინეთ. Посмотрим, во что ты вляпался на этот раз, Маркус. ნახოთ, რა შარში გაიხვიე მარკოს ამჯერათო. მათ მივიდეთ ჩვენს ძმასთან. აჰა, ძმა არის თუ ინარი ჯერ არ ვიცი, ну, რაღაც ტიპი არის, რომელიც ჩვენი მევალეა უბრალოდ, ანუ ფული აქვს რა მოსაცემი რა. ნუ აქ რა არის ამ სახლში? აჰა, აქაც რაღაც არის, ესეთი რაღაცებიც უნდა ავიღოთ ხოლმე. მე მგონი რაღაცა მინიშნებები არის, აი ეგ ხა რაც მე აღმოვაჩინე და მაგ მინიშნების საშუალებით რაღაც სხვადასხვა კარგ აიტემებს იღებ. ნუ მოკლედ აღარ მახსოვს ამებით ესეთი რაღაცებით, ხა თქვენ არ დაგკლით, უბრალოდ ავიღებ და ესეთ რაღაცებს მე რჩემთვის მარტო გავალ ხოლმე, თუ რამე ესეთი იქნება ასახსნელი, აგიხსნით აუცილებლად. თუ რაიმეს მიუაგენი კარგ ნივს ან კარგ იმას გავაკეთებ. Ну, ნახოთ რა, თუ მართლა არ მომბეზდა და არ მიმოგდე ეს თამაში, ყველაფერს კარგად აღიხსნით რა. მაგრამ არ ამგონია ეს თქვენზეც არის ბიჭებო, დამოკიდებული და გოგოებო, მოკლედ. ხო, ეხა მივიდეთ მარკოსთან უკვე. აი, იქაც რაღაცა სკივრია ზევით, როგორც ხედავთ. ესეთ რაღაცები აღმოაჩინოთ, დაგჭირდებათ ხოლმე არწივი. ეს ის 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 ის
ავიღოთ მოდი ეს სკივრი ბარღამ მოპარო არის არავინ არ უნდა შეგვამჩნიოს ესეთი თორე მე მეგონი გამოუძახებენ თუ რაღაც ბაუნტი ლეველი გვედება რა მოკლედ მარკუს მომისმინე ერთი წუთი ესე არ შეიძლება რა გინდა კაცო ვერ გავიგე აქ მე ვარ მთავარი რაც მინდა იმას ვთესავ აქ ყურძენი დაიღუპება მარკუს სუყველა დაივიწყე ყველაფერი რაც ისი ჩვენ ერთად გადატრიალებას მოვაწყოთ დამიჯერე დამიჯერე Кассандра дидеба гмертებს რომ ხებამ გიპოვნა. გისმენა ბარა გინდა? ნერვიულობდი ციკლოპის ხალხი გეძები. შენ საფრთხეში ხარ. ძალიან ცუდია მარკუს რომ შენმა გაფრთხილებამ დაიგვიანა, მაგრამ შენ ვენახი იყიდე მარკუს? თელი ვენახი? მერე რა ახტერჯანი, მე მიყვარს გვინო, შენ გიყვარს გვინო, ყველას უყვარს გვინო და ყველა ყიდულობს გვინოს. და მე კიდე ყიდი. შენ ხო გონში არ ხარ მარკოს გვინის კეთების? მერე რა მე ადვილად ვითვისებ, თესავ ყურძენს და აკეთებ გვინოს. ეს ხო ელემენტარულია. ხო, ეგრე ადვილია, ბრა. შენ უნდა გესმოდეს რომ მე მაქვს გეგმა, მარკოს ყოველთვის არ გეგმა. კარგი, შეგიძლია ჩემი ფული დამიბრუნო? შემიძლია თუ არა ფული დაგიბრუნოს? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ეხა ვერა. ხო და როგორც გინდა იშოვნე? რა თქმა უნდა, კასანდრა, რა თქმა უნდა, მაგრამ იქნებ შენ თვითონ გამოართვა იმ ვაჭრებს სამიდან. ხო იცი მე ესეთებში ძალიან ძლიერიც არ ვარ. მე უნდა წავართვა ესე იგი ჩემი ფული? ისინი შენ სამიში გელოდებიან ჩემო მეგობარო. რომელი ვაჭარია კი მაგრამ? ტურისი, კაცო, ხო იცი, საყვარელი რო არის? ტურისი? შენ საერთოდ გააფრინე, რატო აძლევ მაგას ფულს? კი, მაგრამ ისულ აბრუნებს. თუ შეაშინებ კი? დიახაც, ეს საერთო ინტერესებში არის, მე ტურის ფული აქვს, შენ სამუშაო, მე კიდე პროცენტი. კიფალინია იზუმეტინა, правда? საჩელება დურისის მოძებნა. სამიში შენ ისედაც ვიცი მისი ზუქანი. იქნება რო იქ? მე რა ვიცი კაცო, პიფია ხო არა ვარ. დაი დამოძებნა. იმედი მაქვს რომ ჩემი ფული მას აქვს და არ მოგვიწევს რომ ჩვენი ვენახი გავყითოთო. ჩათვალე რომ შენი ფული შენ გაქვს, მაგრამ ჩვენ მერე რაღაცაზე უნდა დავილაპარაკოთ. ოღონდ მერე. კარგი, მაგრამ მე ცხენს ავიღებ. ცხელა და ძალიან შორია. ფულზე იფიქრეშე სომი ხო მარკუსო? ესეც ხო საერთო ინტერესებშია? კი, კაცო, მართალი ხარ, მიდი კაცო, წაიყვანე ცხენი. ეს მარკუსი მართლა მაგარი სომი ხიმასტია. იმენ ახტერჯან მოდი ესე გავახმოვანოთ მე. მოდი რომელი ცხენი აგიღოთ, აი ეს მოყვითალო, მოყავისფრო. შუაში რო დგას. Коня в центре. Чудный выбор, чудный. Но у этой породы есть пара странностей. Не хотелось бы, чтобы тебе достался такой конь. Иса, что-то уцнаури схени ахперевин. Майнц да майнц аргирчев магатагеба, сен рагаца и схода схо. Гамоушу ег разас геуниби. Арунда ра моклет схенис моцена, ра сомехия, маграм схвагза ара. Айсаки фобос иквия чвен схенис, фобос. Приходи к храму в сад. Сами салоцавтан уикнеби, როდესაც შენ ფულს აიღებ და იქ შემხდი. А, ეფტერბა, მოხვედი, ღვინო კიდე ბევრი მაქვს, ნუ გეშინია, მოდი. რა დროს ეგ არის შეშტერო, ფება მოიტაცეს. ვინ? ციკლოპის ხალხმა სხვა ვინ იქნებოდა, წაიყვანეს შუაგზიდან. სად წაიყვანეს კი მაგრამ? ტიმენის პლაჟის მხარეზე წავიდნენ. ლაჟის ფარეზე, მარა ცურვა იცის? მე მას ვიპოვნე. აი წადი, მაგრამ დურისეც არ დაივიწყო კასანდრა, ჩემი ფული მომიტანე და შენი. ფება მოუტაცებიათ, ესე იგი ამ დამპლებს, ამ ციკლოპის ხალხს და სადღაც პლაჟის ფარეზე წაიყვანესო. წავიდეთ მოკლედ უნდა ვიპოვნოთ ფება, მაგრამ მანამდე შევიდეთ ინვენტარში, ვნახოთ რა გვაქვს ახალი. ჯერჯერობით არაფერი. ვინ არის ციკლოპი ესეთი ის რო ყველა სერჩის, მაგრამ ნახოთ ერთი გზაში მანამდე აქ რაღაც კითხვის ნიშანი არის, მაგ მაინტერესებს მივიდე ნახო რა ხდება.
მივია რო მანამდე ესეთი ანუ კითხვის ნიშნები რაც შეგხვდება გავაკეთებ ხოლმე გზაში აა მე რა გავაგზავნოთ ხო ჩემი თავარი მისია поехали აი აქვს ის ეს კაცი აბა მივიდეთ მე არის ნახოთ выглядишь сюда გამოიყურები ფიქრობ მე ისინი გავაბრაზე ღმერთები რა დააშავე მოყალი ვინმე? Что ты? Пара расам Гермес. მე ჰერმეს ვცემდი პატივს დრაგარატის გამოქვაბულში. იქ მერთები ცხოვრობენ. გამოქვაბულში? ისინი სურვილებს ასრულებენ. უბრალოდ რაიმე საჩუქარი უნდა გაუკეთო და მე თხოვა დახმარება. ოხ, მაგრამ ჰერმეს არ ესმის ჩემი თხოვნები და ლოცვები. მე კიდე უკვე მიმთავრდება ფულის და საჩუქრების. ნეტარა დავაშავე. ეს ხო ჰერმესია, მატყო არა ღმერთი. ხო, მაგრამ გამოქვაბულში ბევრი ღმერთებია და ყველა სხვადასხვა საჩუქრები ჭირდებათ. წადი და შენ თვითონ მოუსმინე, მე ბოლო საჩუქარს გაგატან, რაც გამაჩნია. გაარკვია რეალურია ეს ყველაფერი. ладно. კარგი, ნუ გეშინია, მე წავალ. ო, მადლობა. მარა არ დაგავიწყდეს. შენ წმინდა მიწაზე შედიხარ და ფრთხილად იყავი. Это не точно. აქს ესე იგი რაღაც გამოქვაბულში უნდა შევივიდეთ. მე მგონი აქვე. ეს რა არის? არ კინა ძალიან კარგი ესეთ რესურსებზე უნდა ვინადიროთ მეგობრებო კიდევ ერთხელ გავმეორებ რომ ამ თამაში დაგჭირდება რესურსები ბეკეკას აკრავდა ბეკეკას კი არა უბრალოდ ჭიხვია ესეთი რესურსები დაგჭირდება ამ თამაში კრაფტინგის დროს და ამიტომ როდესაც შეგხვდება ანუ ეს გამოქვაბულში ანუ ყველანაირ რესურსზე უნდა ვიჩალიჩოთ მოკლედ რა ეს იქნება ხე ქვა და ასე შემდეგ ამ ყველაფერს თამაშის სრულობის დროს თქვენ გავივლით და კიდე ჩავიდეთ ამ გამოქვაბულში და ნახოთ რა ხდება ღმერთებისთვისო ხალხს ესე იგი ამ გამოქვაბულში სხვადასხვა საჩუქრები ჩამოაქვს და უნდა გავარკვიოთ აბა ნამდვილად არის რა ღმერთები თუ არა აა ესე იგი რა ხდება აი აქ მემონი რაღაც ცალოცავია და რაღაც ხალი ცილოცება მე ესენი მოვიპარო რა მოხდება რა. მოპარო არ შეიძლება ხალხმა არ უნდა დაგიძახო, მე მგონი რაღაცას გამოიძახებენ. ვიღაცა მაგ საჩუქრები დატოვა, მაგრამ მათ მოპარვას ვიღაც ძეგლის უკნიდან ცდილობდა. აა ესე იგი რა ხდება, რომ ვიღაცა იპარავს ამ მოტანილი მეს, უნდა გავარკვიოთ. აი აქ რა ხდება, მო? здесь дует. Акуберос направлия кедельში. ხო, აქ უნდა შევძვრეთ, ესე იგი. ან ესე იგი აქ შემოძრებოდა ის, ვინც მოიპარა, ხო? ონთ არ დამენახონ, აა, წითელ ზონაში შევედით, ესე იგი აქ ფრთხილად უნდა ვიყოთ მეგობრებო, იმიტომ რომ წითელ ზონაში მოწინააღმდეგე იქნება. შევესწრები სტელსი თვითამაშოთ ფრთხილად, მაგრამ ჯერ მოვაგროვო, მინდა ეს ყველაფერი. მოვაგროვო რა ესეთი რაღაცები ეს რკინა საჭირო არის, მომორჩი გამოგვადგება. ეს ჩავაქროთ ჯუბია და ფრთხილად ნახოთ თუ რა ხდება აქ. ჯერ არავინ არ ჩანს, აა, კიდე რკინები არის. იგი ვიღაც ძარცველები არიან და იპარავენ ამ ყველაფერს თუ ვინები არიან ხო აი აი ესენი ვინ არიან აი მე აქეთ მოდიან სამე ჩაუსაფრთები ორნი არიან მაგრამ ეხა არ მაწყობს სათითაოდ უნდა მოუკლა რა აქ ვერ დამინახავენ სავარაუდოდ აა იმას ვერც კლავთ ნახე სიცოცხლე დიდია ანუ რომ მივეპარო არ მოკვდება რა. ანუ არ მაწყობს მაგის მოკვლა, ამიტომ ჯობია ჯერ ეს მოკვლა, აგი უკვე რომ მიდის. მოდია. აა, არ დამინახო, არ დამინახო. ეს ვინ არის? აა, ეს რა სხვა არის, მე მგონი ის ციცოცხლიანი არა, ხო?
ძალიან კარგი. ორის მოკლა მოახერხეთ. ისაც წავიდა ის მესამე დიდი სიცოცხლე რო ქონდა. ოპა, ოპა, აი აგერ არის, აგერ არის უკვე. მოდი აქ. ა, გვირგვინიანია მეთაური ყოფილა. მოდი აქ, მოდი, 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 პრინციპში. ერთი დარტყმას და ტროპი აქვს. აკ, უკან ვიხევთ, უკან ვიხევთ. არ მინდა რომ ბევრი დამესიონ, იმიტომ რომ რთულზე ვთამაშობ ასე თუ ისე. Ну, ყველაზე ყველაზე რთული არის ბოლოს წინა სირთულეზე ვთამაშობ. ამიტომ თან ჯერ არც ლეველი მაქვს, არც იარაღი, ამიტომ ჯობია რომ სტელსით ვითამაშოთ. აი ეს მოდი, ხა ექსევი თავიდეთ და იმის მოკლას ვცადოთ ჩუმად. მგონი ზურგით იყურება, ხო? იბატონო. აი აგერ სკივრი და რაღაც სხვადასხვა ძვირფასეულობა, მეგობრებო. როგორც გამოდის ჩემი აზრით, ეს მძარცველები იპარავდნენ ხალხის დატოვებულ იმ სხვადასხვა ძვირფასეულობას, რომელიც ხალხი უტოვებდა ღმერთებს. ანუ სალოცავად მოდიოდნენ. ო, მეორე ლეველიც გავხდით, ძალიან კარგი. აუ ეს აქა მოდის, მე მგონი. აუ შენი სადახვედი რა. აი არა უშავს, მოკლედ ჩვენი სტელსი დამთავრდა, როგორც ხვდები. აჰა, ისიც გვირგვინიანია, ესე იგი. კიდე, კაცო, ერთი ხომო უკალი ეგეთ. Ну, ორნი არიან, ორს ამენაირად. მოდი, მოდი, ეს მოკლა ჯერ ასთა ორი ეს. ოო, კარგი ჩამარტო. ოხ, შენი რა. ახე, რა მიქნა. მოდი, მოდი. კარგია. ეს კამი რა ცუდათა გაჩხერილი შუა. დავაი მოკვდი ხა, მოკვდი, მოკვდი, მოკვდი შუა. ვაა, კიდე გადარჩა. აუ, არა, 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 არა. აუ, ერთი თუ ჩამარკა მკტარი ვარ. დავაი, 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 ჩაძაღდი, ჩაძაღდი, ჩაძაღდი. გასაგებია მძარცველებიო. საინტერესო რომ აქამდე ხალხმა რატო ვერ მიხვდა. ხალხი რატო ვერ მიხვდა თვითონ ამდენი ხანი რომ მძარცველებიო. ძალიან კარგი, მე მგონი ახ შევასრულეთ. მოდი წინ გავიხედოთ, ანუ გავიაროთ, ნახოთ კიდე იქნება იყოს რამე ლუტი რო ავიღოთ. აი ეს რკინები შევაგროვოთ გამოქვაბულებში ესეთ რკინები დებს და დაგჭირდება კიდევ ერთხელ მიზახი კრაფტინგისთვის. აი ხა უკვე დაუბრუნდით ჯობია. ჩავბაროთ კვესტი და მოუყვეთ ყველაფერი, რომ აქ არანაირი ღმერთები არ არიან. ხალხის მიერ დატოვებულ ამ ძვირფასეულობას და საშუქარს იპარავდნენ ეს მძარცველები, მოკლედ. ჩვენ უკვე დავხოცეთ. რა ხდება? მე არაფერი არ მაქვს რომ შემოგთავაზოთ, მაგრამ მე დახმარება მჭირდება. მე ძალიან ღარიბი ვარ, ოთხი შვილი ეს ყველაფერი რაც მე გამაჩნია. მე კალათებით ვაჭრობ, მაგრამ ჩემი ურემი დაიმტვრა. მე მის გარეშე კი ვაჭრობა არ შემიძლია. აქ რა შეგვიძლია რა დავტროლოთ? ისმენ ჰერმესის შვილო. ო, დიდო ღმერთო, გთხოვდა მე ხმა. მე მოვისმინე შენი. შენი პოვნი ძვირფასეულობას შენს კარებთან ძალიან მალე. მე მჯეროდა შენი. ყოველი ჩემი აისი და დაისი შენია, ღმერთო. ყველაფერი რა ჩემ სახლში გამაჩნია, შენ გეწყვილება, დიდო ღმერთო. დიახ, გაემართე სახლში და დაელოდე ბედის წერის გადაწყვეტილებას. დიახ, ღმერთო. რატო დაუტროლეთ ეს ხალხი? если ей нужны деньги. А, Томас пули ჭირდება, ესე იგი, ეს ძვირფასეულობა რაც ქურდემმა მოიტანეს. А, უნდა დავეხმაროთ ამ ქალს. ესე იგი, უნდა გავარკვიოთ საცხოვროს, მე მგონი და მიუტანოთ, ჩაუდოთ, ანუ ან სახთან როგორც მოატყუოთ, რომ სახთან დაგხვდება ფულიო. მაგრამ ჯერ პირველ რიგში მივიდეთ და ეს კვესტი ჩავაბაროთ, ну, პრინციპში მაინც ეგრე უნდა გავიარო და მე უნდა გავიგოთ ეს ქალი საცხოვროს. მაგაც რკინა არის.
როგორ ატყუებდნენ ხალხს, ხედა, ო გაჭირვებული ხალხი მოდიოდა და ესენი კიდე ძარცვავდნენ. ჩვენი მთავრობასავით იქცეოდნენ მოკლედ რა. გამოქვაბულში არ არიან ღმერთები, ხოლმე ძარცველები, რომლებიც იპარავენ ფულს და იმედებს. ეგრეც ვიცოდი ეს ქურდები. ასე რომ ზევსი არ გიჟის შენ არაფერში. იმედი მაქვს ეს ქურდები ზევსის რისხვას იხილავენ. მათ უკვე ჩემი რისხვა იხილეს და მე მგონი ესეც ეყოფათ. ესეც ესე მორჩით, ეხა წავიდეთ ნახოთ ის ქალი სად ცხოვრობს. ამე გვაქვს ახალი კი, ახალი კერდი, ანუ ბრონი, ესეც კაბა, ჯავშანი რა, მოკლედ ეს კაბა, რა ვიცი, რომელი ჯობია. სულ ერთია პრინციპში. მეტი არაფერი არ გვაქვს ახალი, ეს რა არის? რაც არაფერი. სკილი შეგვიძლია ვისწავლოთ. და აი ეს სკილი მინდა ვისწავლო, რომელიც ძალიან გამომადგება, ანუ ვეს რო აწვევი, გიჩვენებს ირგვლივ ლუთი თუ არის და ძალიან საჭირო სკილი არის. ვისაც გითამაშიათ წინა ნაწილები გეცოდინებათ, ანუ ვე ღილაკს აწვევით და ირგვლივ ყველანაირ ლუთს გაჩვენებს, რაც დაგვეხმარება ჩვენ ლუთის მოძიებაში. ამ თამაში კიდე ძალიან საჭიროა ლუთი, იმიტომ რომ მე ასე ვიძახი, რომ კრაფტინგში და ყველაფერში ჭირდება ფულის, ჭირდება რა თქმა უნდა და უნდა ვითამაშოთ ესე. და წავიდეთ ნახოთ საცხოვრს ეს ჩვენი გაჭირვებული და საწყალი ქალი. ესეც მისი სახლი არის, აი აქ მე მგონი. აი ესეც ის ქალი. მოვნახოთ. ქალი მართალი იყო, მისი ურემი მართლა დამტრეულია. მას ბაზარში კალათები მიჰქონდა, მაგრამ ურემმა უმტყუნა. აქ რა არის? Так-то лучше. Им это нужно. ესეც ამ ქალს ეს ძალიან გამოადგება. ესე იგი ფული ჩაუდეთ ქალს. ძალიან კარგი მომეწონა ეს მისია. გაჭირვებულ ქალს დავეხმარეთ, თან ისე რომ მას გონია რომ ღმერთები დაეხმარნენ. ხო, ეხლა უკვე წავიდეთ ფება საძებნელად. სუდამავის ამისების კეთებაში რომ ჩვენი პატარა მეგობარი გოგო ფება მოიტაცეს იმ ციკლოპის დამპალმა ხალხმა. აქ ამასობაში კი მე მინდა რომ აი ეს სკილი ვისწავლო, ციხლის ჩარტყმა, მე მგონი ყველა ჯობია რა. და გამოვცადოთ კიდევაც, ნახოთ როგორი სკილია. ახლა კი გავიმართოთ ფებას საძებნელად. ასწია ჩემო მირანო. აი სინც მე მათ მივეპარები. გამიშვით. ჩუმად თორე უფრო გადაგიჭერთ ოქეს. იქნებ გამოსასყიდი მივიღოთ. მე ვერავინ ვერ გამომისყიდის, ყველა გაჭირვებული არის ჩემს ირგვლივ. გაჩუმდი ფება. ეს რა არის? სტელს მასწავლებს. კი ბატონო. ესე დახოცოთ ესენიც, ამდეც შევძლებ. ესე იგი საცოდავი ფება მოიტაცეს. ამ საწყალ ბავშვს სახლიც არ აქვს, თქვენ დამპლებო, თქვენა სახლიც არ აქვს და სადღაც სახლის სახურავებზე ზინავს და თქვენ კიდე გინდათ რომ გამოსასყიდი, ვინ გადაიხდის? უგეშინია ფება, მოვედი ბავშვების დამცველი. მოდი აქ, მოდი. გაჩვენებ ხომ ის დაუსტვინე, მოდი. ვერ ვიტან ამ ბავშვების მჩაგროლებში, დამპალოში, მოდი არა. ნინა პირდა პირხილში მისცა. так, მოკლედ ეხა ეს ვერ დამინახავს, ესე აუვაროთ. ამასაც მოუკლავდა, იმაზე მინდა რომ გამოვცადო ჩემი ახალი სკილი, ციხლის ჩარტმა. აუ ნახოთ რას წარმოადგენს ჩვენი სკილი. იარავინ აღარ დარჩა. მარკას будет следующим. ბიჭო რა მაგარი ტენას აღურ, ძალიან მაგარი სკილი იყო, იმენებ გავაპანგურეთ. კასანდრა მე აქ ვარ მიშველი. ეს რა არის? 5. გავან თავისუფლოთ ხება. ცოცხალი ხარ ხება? არა უშავს ამის წინაზე პირიც კი ამიხვიეს რო არ მეკმინა.
Feba, ყურადღებით და ფრთხილად იყავი, შენ ხომ მარტო ხარ, არავინ აღარ გყავს. მშობლები აღარ მყავს, მაგრამ მე მყავხარ შენ. Şen ki de meda Markus'i. Çoğun şeni ocağı var, ho? Ben sana mogunu bir şey çağı edip. Ben onu Kassandras ocağı sez gavı gibi. Tramez, viner, astar mı odgez? Ama yık en ekvela şeni çoduna. Ardan hep de şilo. Adaki. İmam. Spartaneli mıhtesirat tkeba rogorski daetsema. Hayge sheni shubi. Nogi shire. Pekhebi partod gashale, jariskatsi arona tsaiktses. Da. Ki, ki, ege. Ağzıda mesle. Hepopa Nikolaus uygun bize çadırız da saçmalıyız duvarız. Ya gülk ne be saçmalı? Yük ne patar Alexios'i şevcam otes. Xom eseti gemriyeli ya. Ara ara meşem çamet ne upru gemriyeli ya. Hoş filo, sen taplı bir gemriyle de sabah öyle kalın. Ama bir türlü korsi da göz boyu. Zayıf onu da sazın bilot. Kargi mama. Kassandra. Sen çemim tavarı siyama kıyar. Da es araz duruz da gavitsiniz. Da sen çoğun ocağız dide basma oldu. Adi ekle. Ese ki Spartanlarla biz şöyle ya Kassandra. Vaa, sayın teresu, sayın teresu. Nelene lalbat, öyle pers kavi gebt. Da. Ne derim? Чтобы быть как ты. Главное, товари ертманец мимхед. Кстати, из типеби амазе саубробнен. И что? Вин типеби. Циклоп машинзе джилду даацеса. Талос унда ра шен мокклас. Талос наёмник. Талос ис дакхиравебули мклели? Ходис уна дамтарлос ყოველივეს. Джобия ро шен даастро талос. Зе хианвис ძალიან დაუნდობელია. Я найду дорогу в город. Спасибо. Я выполнил сахши экзас. Мадлоба Кассандра. Талос, значит. Талос, если иди. Только это. Моклет эс гамагла, уна гаварквио, ყველაფერი. Придётся мне разобраться. Если Талосы вина, ჩვენზე ნადირობს ვიღაც დაქირავებული მკვლელი Талосი. Цინა ассасинშიც იყო, ანუ ассасинებშიც, ანუ ეს баунти леველი რო გვექცება, მოკლედ. ვნახოთ, აბა ვინ არის Талосი, რას წარმოადგენს. აჰა. გასაგები არის მოკლედ ამას მივხედავთ ამ ტალოსის მისიაზე 5 ლეველი გჭირდება 5 ლეველს რო ავიღებთ მერე კიდე ახალ ტანსაცმელს ჩავიცმევთ და კარგად მოვიხოდებით მერე ტალოსი კი არა თუ ვინა ფალოსი იყოს გამოუშვით მოკლედ მერე მოვკლათ ეხლა წავიდეთ ჩვენს მეგობარ სომეხ მარკოსასთან მანამდე აქ რა ხდება რაღაცა სკივა აი ეხლა სკითხვის ნიშანია ლუტი იქნება, მოკლედ გავივლი, ჩავალ, ნახოთ რა ხდება. ხო და შემდეგ უნდა წავიდეთ მარკოზასთან, რა, მარკუსთან. ჩვენ მეგობარი, აი სომეხი ვაჭარი რო არის რა. ყურძნის მოშენება რო გადაწყვიტა. მაგასთან უნდა მივიდეთ. მაგრამ მანამდე ჩავიდეთ აქ, ნახოთ წყალში რა ხდება. Ali ძალიან ლამაზად აა გაკეთებული სხვათა შორის ასასინში წყალქვეშა სამყარო მედუზები, თევზები დაცურავენ აი ჩვენი სკივრიც. აი ეს ვე გამოვიყენე მოკლედ აი ეს სკილი რომელიც ავირჩიეთ ეგან და როგორც ხედავთ გინათებს ანუ გაჩვენებს ყველაფერს აღარ გიწევს ბევრი ხეტიალი და ძებნა. საკმაოდ დიდი მასშტაბი აქვს და კარგად აჩვენებს, ამიტომ ყველას გირჩევთ, ვისაც ლუტის შეგროვება გინდათ, მოკლედ ეს სკილი აიღოთ.
ასე კითხვის ნიშნებში ძირითადად ლუტი არის. შემდეგ ვიდეოებში ანუ ესეთ მისიებს მარტო გავივლი. ესეთ მისიებს რა, სალუტაო რაღაცებს მარტო გავაკეთებ თქვენთან დაკანჯოთ მოკლედ ვიდეოში. და კიდე გამოცუროთ მოკლედ ნაპირზე და გავემართოთ ჩვენ ბრატთან რა, ჩვენ ძმაკაც სომეხთან. გესალმება სხვათა შორის. სადაა მარკოსა? ა ეს მაღაზია არის სამჭედლო, აქ შეგვიძლია ვიყიდოთ, გავყიდოთ რაღაც რაღაცეები. შევიდეთ ეს ბარახლო რაც მაქვს ყველაფერს გავყიდი. იდვა სხვას არაფრისას არ ვაპირებ. იმიტომ რომ ნუ მოკლედ ჩემი აზრით აქ რამის ყიდვა ნუ თუ ძალიან მაგარი რამე არ გაიჩნდა სისულელია, იმიტომ რომ ლუტითაც ძალიან კარგ ტანსაცმელს პოულობთ, უნდა შევასრულოთ სხვადასხვა მეორეხარისხოვანი მისიები, სხვადასხვა განძები უნდა მოვიპოვოთ. ერთი ამის მოკვლა მაინტერესებს ახლა ეს რომ წავიდეთ. რას ფიქრობთ თქვენ, ა? უნდა დავაყრი ამის დედაცვატი. მოემზადოთ კარგად. Ну, а мы с Мокло არ ამგონია რთული იყოს, ოპა, ну, რა დარჩა ეს. Ладно, ладно. Заплачу, хватит. Ау, ეს ვაჭარი სულ დამოუძლა ფული რომ უნდა წამერთმე ამისთვის. აა, ეგრევე ფული მოგცე, ეთქობა შეეშინდა ის მწველი რომ უკარეს. Не хочу, что. რა მაგარი გადაობა იყო. Моклет ხო ეს სულ დამოუძლა ამისთვის ფული უნდა გამოგვერთვია, გამოგვერთმია. მარკუსი ხო გეუნებოდა, მოკლედ იმას აქ ვალიო, ძმაო, შენ ვახიე ის ვალიო და მე ვამოდიო ჩემთან. ხო, ეხლა უნდა წავიდეთ უკვე მარკუსთან. შენი მარკოსაც აქ იქნება, მოკლედ მივიდეთ და უამბოთ ყველაფერი. შენი დრო მალე მიიწურება. ცოტა ხანში ციკლოპი მოვა, მას თავისი ფული უნდა. შეიძლება კიდე ცოტა ხანი გადამიწიოთ დრო? თუ ვერ გაიგე, მინდა გაგაფრთხილო, ციკლოპი თავს გაგიჭყიტავს, როგორც კი აქ მოვა. არა, არა, არ გინდათ ეგრე. შენ ვერ დაიმალები დიდი ხანი შენი მისტის კაბის ქვეშ. ის მოვა მოკლავს შენს იმასაც და იმ პატარა გოგონასაც. გავიდე, გავიდე, ვიშოვი მე ფულს. კარგია, თორე ციკლოპი თავის თხებს შეაჭმევ შენ თავს. ო, კასანდრა მოხვედი? ისე იღიმები მეგონი დურისმა მოგცა ფული. ვიღიმები? მე გავიგე საიდანაც შეიძლება ფული ვენახისთვის. შენ სულ გაგიჟდი? მე ხო შეგვიძლია ფულის დაბრუნება? ხო შეგვიძლია კასანდრა? აკ, ანუ არ შეგვიძლია, მოდი რატო უნდა მივცეთ ფული აურჩიოთ, არ შეგვიძლია. ჩემი აზრით ეგ ჯობია. შენ შეუსრულებელი პიროვა მიეცი მარკუს. თითქმის შეუსრულებელი. ხო, მაგრამ შენ ხო დაუმარცხებელი ხარ. ხო, შეიძლება, მაგრამ შენ არა. ეხ, რა კარგი დრო იყო. გახსოვს, ანდრე? მე ყველაფერი მქონდა, შენ კიდე პატარა იყავი და არაფერი არ გაგაჩნდა. მე შენ სამყარო გაჩუქე. გაგიხსენი კეფალინია. კიდე მოგონებებში წავედით. კასანდრა! ალექსიოს. ახტება, აქ ეს ჩვენი არწივი. ესა ჩვენი ხანჯალი, რომელიც იქ ანიმუსში რო გოგოები მუშაობენ იმათმა რო იპოვნეს და რაღაც ციგნი ეგ ხანჯალია. აა, ესე იგი გამოიქცა კასანდრა და რა ხდება, დაუხოცეს ალბათ ოჯახი თუ რა ხდება. რაღაც ეგეთი ну თავს დაესხნე აშკარად და კასანდრა გამოიქცა მარკო და მე ჩამოვა ალბათ ფალინიაში, ანუ აი აქ ამასთან ამ ტიპთან. ან ეგ ტიპი იპოვნეს. ნახოთ მოკლედ წინასწარ არ გაუსროთ მოვლენებს. ნელ-ნელა ისტორიას გვებულობთ ჩვენ თავზე, ვინ ვართ, რა ვართ. ძალიან კარგია ესეთი გადმოცემა სიუჟეტის. იმიტომ რომ ძალიან ბევრ თამაში საერთოდ ვერ გვებულობთ თუ ვინაა ჩვენი მთავარი გმირი. აქ კიდე, ну, მომწონს ეს ასასინი, მართლა ძალიან მომწონს, ძალიან კარგი თამაშია ჯერჯერობით, რასაც ვთამაშობ.
Ай, мовида ჩვენი Армена. Маркус. Я мне нынче достался улов. Ага. Есть хочешь? Сачмеликши я гогоне. Может, договоримся? Икне мовилапараკოთ. А, უკვე მოლაპარაკებები დაიწყო, ნახე ასე. Супта сомехи. Мне შენ დაგიხმარები? შენ კიდე რამოდენიმე ჯერ მე დამეხმარები? Да ყველაფერი დარგად იქნება. Подумай. И сауკეთ ისო წინა დადება. Аба, мой пикри. Дайца. Ага, ესე დაუძმაკასდით მარკუსას, ხო? Ну, сомехи, მაგრამ чуди типи არ უნდა იყოს, ამან გაგზავნა ბოლო-ბოლო. Кифалия. Эфалиния. Ну и да. Диди сачукари. У чем чен араფერს არ წარმოადგენდი, მაგრამ ჩემთან ერთად ჩემ დიდი გზა გაიარე, ხა უკვე მისტია ხარ. И, მაგრამ ეხლა მე ციკლოპი ყველაფერს ამართმევს. Я не смогу всегда защищать тебя. Мы ყოველთვის ვერ დაგიცავ შენ მარკუს. О, не бойся его. О, ну гешини амагиси, შენ მაგას დედას უტირებ. Рити, рити. Როგორ მოვერიო? Старым луком. Вот. Ай, сатхар Маркус, მე ვერ დამემალები აქ. Друзила. Друзила. როგორ ახარ შენზე ფიქრობდი? Мне нужна древесина. მე ხემჭირდება ახალი შვილების გასაკეთებლად. Но я не могу справиться с разбойниками, что мешают. მაგრამ ძარცველები ხის მოწოდებას ხელს უშლიან. მე მარტო კი ამ ყველაფერს ვერ გაუმკლავდები. კი, კი, აი მე ზუსტად კასანდრას უყვებოდი ამ ყველაფერზე, ის და გვეხმარება. Вообще сомехуше, да? Так и есть. კი, კი, კაცო, აბარა, აბა, სხვა რაზე უნდა მეფიქრებოდი. რას გეუბნებოდი? შეგიძლია მას ენდო. აჰა, ესე ეს საქმეს ჩვენ მოგვიგდო, მოკლედ. Чудная мысль. Კიდე ახალი პარტია მძარცველები გვეყოლება დასახოცი, მეგობრებო. Я придумал, как разрешить нашу дилемму. ამ ხალხს ესე გიხეჭირდება. Нужна древесина? Хек ჭირდება, მაშინ პირველ რიგში ჩემი შვილი არის გასაკეთებელი და ის გამიკეთე. საერთოდ ჯერ საქმე და მერე ფული, მაგრამ კარგი, კარგი, წამომყევი. აა, ესე იგი ის გატეხილი შვილი რო ქონა, იმას გაგვიკეთებს რა. Мы швыль дистари. Афине нам нужны хорошие луки, чтобы одолеть Спарту. И все в выигрыше. Ну да. Моклет, ჩვენი დღევანდელი ვიდეო მე მგონი უკვე დასასრულს დრო არო მიუახლოვოთ, მეგობრებო. Мне можно разбогатеть. А ещё я слышала, ты спартанка. Не видит, аба გაგვიკეთოს ერთი ჩვენი ის შვილი. Мой дом Кефалине. Давай сюда. Держи, как новенький. Да, ичири ახალი ვით არის. Вот გაგვიკეთა ჩვენი შვილი სამი. На, ამათ უნდა ვესრულო. Моклет, მეგობრებო, აი აქ დავამთავროთ უკვე ჩვენი Let's Play. Იმედია მოგეწონათ, დაწერეთ კომენტარებში მინუსები, პლუსები, ანუ როგორ მოგეწონათ ყველაფერი. მართლა ძალიან ბევრი ვიწვალე, იმიტომ რომ ესეთი ვიდეოს კეთება რთულია, თითქმის მთელი დღე ჭირდება, მოკლედ რომ ასე თუ ისე რაღაცას დაამგვანო. მოკლედ ბევრს აღარ ვიწუწუნებ, ეხლა კი გემშვიდობებით და მომავალ ვიდეობამდე. მომავალ ვიდეო ალბათ გამოვა მაქსიმუმ 2-3 დღეში. გველი თქვენ კომენტარებს, ყველაზე მეტად მაინტერესებს ეგ და იცით რომ ძალიან მიხარია, როდესაც კომენტარებს მიწერთ. აკი გემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე, მომავალ ვიდეობამდე. ხო, ანუ ამ ხალხმა ხა ახალი მისია ჩვენ ის იქნება, რომ ვიღაც მძარცველები ვიპოვნოთ, რომელიც ხელს უშლიან ხის მოწოდებაში ამ ხალხს. ანუ მოკლედ უნდა მოუტანოთ ის. აკია იმას. აკია, ხე, ხე, მოკლედ. კარგით, მეგობრებო, გემშვიდობებით, აბა ძალიან მოყვარხა და პაკა, კარგად იყავით. Твои жалобы не ускорят работу. Я убью мерзавцев и верну древесину. Конечно, вернёшь. Не нужно спешить. Я верю в тебя. Так, я тебе помогла. Теперь пришла твоя очередь. И быстрее.